მოკლედ ვისაუბროთ ბრიტანეთის ვიზასთან დაკავშირებით. როგორ უნდა შევავსოთ? ესე იგი, თავიდან პატარა შესავალს გავაკეთებ. ის რომ ეს ვიზა არის რთული, როგორც ამერიკის, კანადის, ავსტრალიის, ზელანდიის, ირლანდიის ვიზა. ისინიც არ რთული. თან ესენი ერთმანეთის ინფორმაციას ხედავენ. ჩვენ თუ ავსტრალიაზე შეავსე, ხედავენ დანარჩენი ქვეყნებიც, ეს 5-6 ქვეყანა ხედავს ერთმანეთის განცხადებს, უარებს და ასე შემდეგ რა. ერთი მინუსი აქ ის, რომ 6 თვიანია ხოლმე და ღირს აიბლომად, არ არის 10 თვიანი ამერიკაში. მეორე პლუსი, რომ საკონსულოში არ გიბარებენ. როგორ უნდა მოვძებნოთ? დავაჭიროთ Google-ი გავხსნათ, მე ვიზა ავკრიფოთ. დავაჭიროთ. ყოველთვის ესე Google-ში რო აკრიფავთ ვიზას ესე United Kingdom, ანუ ბრიტანეთის ვიზას ნიშნავს ეგ. დავაჭერთ ამას. აგვიშვა აი აქ. ჩვენ ხრას ხედავთ რა, სტანდარტული ვიზიტორი ამით მუშაობის უფლება არ აქვს. აქ ფასები არის ჩამოწერილი. თვიანი, 6 თვიანზე უნდა შეიტანოთ. და აი აქ არის ყოველთვის ესეთი რაღაც. Apply now რა. ავირჩიოთ ინგლისური ენა. ვაჭიროთ შემდეგს. მოსაჭერთ. აქ ჯორჯია გვინდა. საქართველოში ვაბარებთ ბიომეტრიას. თუ ეხლა თქვათ რა იტალიაში ხარ, იტალია უნდა სადაც ბიომეტრია თითების ანაბეჭდებს სადაც ჩავარებ. ის უნდა მიუთითო რა. ალში რა ხდება? ხო. ამას ირჩევ. უნდა გადადიხარ ეს. ალში რა მინდა? სტარტია. და დავთ, აი აქ არის მნიშვნელოვანი. რაც თქვენ უნდა იცოდეთ და სხვა თქვენ არ გაძლევთ ამ ინფორმაციას რა. უნდა ჩაწეროთ თქვა თქვენი იმეილი რა. თქვათ ეს არის. უნდა ჩაწეროთ პაროლი. პაროლი. ეს პაროლი დაიმახსოვრეთ. ეს ელექტრონული პოსტას თქვენი უნდა იყოს და პლუს კიდე პაროლით დაიმახსოვრეთ. დაწერეთ ცალკე. ამას ვაწვევთ. მე დალში რა ხდება? ნუ აჭერ. სხვა ელექტრონული პოსტა თუ გაქვს, ამას აჭერ და სხვა წელში რამოდენიმე სიტყვები. ვარა ამას აჭერ. დალში ტელეფონის ნომერი. ხო, აი იმეილზე მოვა აქ ესეთი რაღაც. ეს არის თქვენი ასე ვთქვათ ინფორმაცია, ესეთ რაღაცა მოვა იმეილზე. ხო. დალში რა ხდება? ტელეფონი რა. თქვენ ტელეფონს 995 112 სიტყვაზე ხო? თუ ბრიტანეთიდან არ არის ეგრეთ მობილური ტელეფონია დალში. სხვა ტელეფონში და სამსახურის კონდეს ან მეორე ტელეფონი ვარა გაქვს. დალში მიდის როგორ დაგვიკავშირდეთ, ამ ზედას ვიტყვით. აქ ეს არის სახელი, პასპორტში როგორ წერია. ვთქვათ, იწერია ირაკლი კაპანაძე. ხო, თავი. აქ გვარი არის აქ ისა სახელი, როგორც პასპორტში ის. ვაწვევით დალში. თუ არ გამოგიყენია სხვა სახელი, გამოყენება ნიშნავს ვთქვათ წინა ქორწინებამდე სხვა გვარი, ვთქვათ შეიძლება ოფიციალურად სახელი გვარი, ვთქვათ ლევანი გერკო, მე ირაკლი დაირქვა. თუ არ ერთი და იგივე გაქვს დაბადებიდან, სახელი და გვარი. თუ შეიცვალე, ვთქვათ ეხლა შეიძლება ქორწინებით შეიცვალა. ვთქვათ ისევე, ვთქვათ ირაკლი და ვთქვათ მანამდე პირველი გვარი ჰქონდა
გურიანი. ხო, თუ არა გაქვს, იქ ხა მოუს ჩაწერა. კიდე გეკითხება, ხო არა გქონია კიდე, ზოგი არის რომ მოდინიმე ჯერი. არა. მივთითებ არას თქვა. ეს ნიშნავს ბიჭი, ეს გოგო. ეს ორი სქესია. თქვა ბიჭი ხარ, ირაკლი ბიჭი. ეს არის არასდროს ხელი არ მოგიწერია. ეს არის ამ მომენტში ხელი გაქვს მოწერილი, ან არა გაქვს ხელი მოწერილი, მაგრამ ცხოვრობ ცოლთან ერთად რა. ხდი ესეთია. ეს არის დაუქორწინებელი პარტნიორი დაუქორწინებული. აი ეს არასდროს არ მოგიწერია ხელი, ქორწინებაში არასდროს არ ყოფილიყარ და ეს არის ან გაქვს ამ მომენტში ხელი მოწერილი, ან არ მოგიწერია ხელი და ყავს თქვა ცოლი, ხელმოუწერელი ცოლი. ეს არის ისა გქონდა ხელი მოწერილი და გააწერე სპეციალურად ამას ნიშნავს. და ეს ვარიანტი არის გქონდა ხელი მოწერილი და მეუღლე გარდაცვლილია დღესდღეობით და ეგრეთ ვარიანტები სულა გამოიყენება. ეს ვარიანტი და ეს ვარიანტი. დანარჩენი ვარიანტები არ გამოიყენება. გათ ყავს ცოლი და მაგ ხელი მოწერილი უთითებ ამას სეიფს ვაწვევე. ავდივარ ბოლოს შენი მისამართი თქვა. 4 ალექსანდრე ბრიდოვ ესტესტრით. ეს სადაც ფიზიკურად ხარ თქვა. აქ არის აპტ ბინა თქვა 15. თბილისი რეგიონ პოსტონო 0101 შეიძლება რა და ჯორჯია. აქ გეკითხება ეს მისამართი იმისთვისაც არის პოსტისთვისაც კი ნალ შემიყვებიან. როდიდან ცხოვრობ იქ თქვა 2020 წლიდან თვე მაგალითად მაისი. შენია ეს საცხოვრებელი ბინა. თუ შენია და შენ ხარ პრობლემა კი. თუ ირაობ ამას უთითებ და თუ სხვა რაღაც მიზეზია თქვა მამიდის არიან რაღაცა აქ აღწერო მამიდის არის. თუ შენია და ამას უთითებ. რა უნდა რაღაც არ მოეწონა. არ მიდის ტაჩ. არ მოდი. ბოდიშ. ესაც შემეშალა. აი აქ ამბობს რამდენი წელი და თვე ცხოვრობ. ცხოვრობ 10 წელი და 5 თვე. მიუთითებ. წელი ეს ხება ხანძრიობას და მისამართი ცხოვრება. თუ ცოტა ხანი ცხოვრობ, იქ მეორე წინა მისამართსაც მიგატიტები. ანუ ეს არის კითხვა, რომ რამდენი წელი და თვე ცხოვრობ ამ მისამართი. ფიზიკურად სადაც ხარ. ეს არის პასპორტის ნომერი. პასპორტის ნომერი არის ზემოთ მარჯვნივ. და არის აი ასეთი. ვთქვათ, ვინ გასცა. შეიძლება ესე ჩაწერო გაცემის თარიღი პასპორტის დღე 15 დეკემბერი და ვადა რომდენდე თქვენ პასპორტს მოწერია შევაწვევი ეს ID ბარათი თუ გაქვს თუ გაქვს გვაქვს თქვათ და იქ რა არის ახლა ID ბარათის ნომერი თქვათ ამეთი იყო სიტყვაზე რაცა ეს პირადი ნომერი არ არის ეს ID ბარათის ნომერია ეს არის სურათის ქვეშ ვინა გაცემული როდის გაიცა თქვათ 16 დეკემბერს 2020-ში ვადა მოქმედების პატრაცა წერია ის უნდა მიუთითო შენსაც დალშე არის მოქალაქეობა საქართველოს
და სად დაიბადე? ქვეყანა რა თქვა, ეხა ზოგი თუ საქართველოში დაიბადა, საქართველოს თუ რუსეთში, რუსეთი. თქვა მოქალაქეობა ეს. თქვა საქართველოში დაიბადა, ჯორჯია. თქვა ქუთაისში დაიბადა. როდის დაიბადა? თქვა 21 აპრილს. 21 აპრილი 1980 წელი. როდის დაიბადა ხო? გააქვს თუ არა სხვა მოქალაქეობა? თქვა ეხა რუსული გაქვს, ბატონო. თქვა რუსული თუ ორმაგი გაქვს. ნუ თუნდაც მაგიც არ იყოს თუ სხვა მოქალაქეობაც გაქვს უთითებ, თქვა რუსეთი პირობითად. ხო, აქ არის კითხვა, როდიდან ფლობ მოქალაქეობას როდის? ხო, როდიდან ფლობ ეს თან გეკითხება როგორ მოქალაქეობის. შეიძლება მანამდე ქონდა და ეხლა არ აქვს, მაინც უთითებ. თქვა თუ ქონდა აი ამ თარიღიდან აიღე როდის? თქვა აიღე 07 აგვისტო 2015 პირობითად ვიზარ. და თქვა ნუ თუ ზოგს თუ შეუწყვიტეს შეწყვეტის თარიღი. და თუ ეხლაც ფლობ ამას მივუთით. დальше წავიდა. აქ რუსეთის მოქმედი პასპორტია. და თუ გაქვს უთითებ კი. პასპორტის ნომერი, პასპორტს წერია ვინ გასცა, პასპორტის მოქმედი რიცხვი თვეწელი და მოქმედებისა გაცემის რიცხვი თვეწელი და მოქმედების რიცხვი თვეწელი. თუ არა გაქვს მოქმედი რუსული პასპორტი, უთითებ ნოუს. თქვა არა გვაქვს. არა გაქვს რუსეთის, თქვა ID ბარათი, შიდა პასპორტი არა, ID ბარათი, ხა რუსებს თქვა არა აქვს. ქვეყნის ID ბარათი გაქვს უთითებ მონა. არა გაქვს ნოუ. სხვა მოქალაქეობა ხო არა გაქვს. და მესამეს გვეკითხება, მესამე არა გვაქვს. ხო, რას აკეთებ? თქვათ ეს ხარ დაუსაქმებელი, აი ეს თუ მიუთითე, არ მოგცემ. ეს აუცი მე მგონი პენსია არის, პენსიაში სტუდენტი ვარ. ეს თვით დასაქმებული არის ინდმეწარმე და თუ კომპანიაზე მუშაობ, ამას ვიხდით. პირობითად კომპანიაში მუშაობ. ეს საწვევი მიყვები დალში. კომპანიის სახელწოდება LLC იმპერატორ. ბათ ЧПС იმპერატორ. მისამართი 56 გოგებაშვილი უჩა. ქართული ხელერ მეხუთე თქვა. თბილისი. ეხლა იქ აპოსტო ინდექსი არ ამოწმებული. კანტრი ჯორჯია. ეს სადაც მუშაობ, სადაც ხარ. იქ უნდა მივუთითოთ 9.5, მერე 5. ეს კომპანიის ნომერი, ან ჩვენი უფროსი. და გეკითხება რა, იმას რა ქვია. როდის, რომელ რიცხვი და წელს დაიწყე მუშაობა? თქვა დაიწყე ნოემბერში 2019. ესე უთითებ რა. ვინ ხარ შენ? თქვა პროექტის მენეჯერი. project manager. რამდენი გაქვს ხელფასი? თქვა ლარებში, ეს პუნქტია, მაგრამ ლარებში. თქვა ოღონდ გადასახადების მე თქვა 5000 ლარი გაქვს ხელფასი, მაგრამ თქვა გადასახადებს რო იხდი 20 რამდენია მე მგონი ის რა ქვია 20% არის იმის შემოსავლის როგორც მახსოვს და 5000-დან 4 ხორჩება. და 4000 ლარი გაქვს, აქ რას აკეთებ რა? რა მოვალეობა და აღწერო. ესო. რავი, დეტალურად უნდა აღწერო. გაქვს რამე სხვა შემოსავალი? რამე შემნახველი ხო არა გაქვს, თქვა ბანკში გაქვს ანგარიში და ფული გაქვს, თუ გაქვს ამას უთითებ და
გითებ ფუნტ სტერლინგში რა მიახლოებით რამდენი სხვა დამატებით შემოსავალი, თქვა პენსია, ინვესტიცია, სხვა შემოსავალი და რამდენი თქვა ლარში თქვა ოჯახი გიხდის და სხვა შემოსავალი გაქვს და რაღაცა ინვესტიციიდან თქვა ბიტკოინი გაქვს ან რა ვიცი და თქვა კიდე გაქვს იქ მაგალითად 3000 ლარი დაწერა. ეს არის ის რა ქვია შემნახველი რა ანგარიზე თქვა 1000 ფუნტ სტერლინგი კიდევს ბანკში რა. კონექტნობები ყველაფერი უნდა დაასკანიო დააჩვენო. აი დავაწერე შევინახე. რამდენს დახარჯაო რა ლარშიო შენო ეგ ვიზიტ თქვა მიდიხარ 5 დღით უნდა დააწერე რა თქვა ლარში 2000 ლარს დავხარჯავ თქვა 5 დღით about ის total რამდენს ისო ხარჯავ შეში რო ოჯახში შვილებზე ირა და ასე შემდეგ და თქვა ეხლა 3000 ლარი ხარჯავ თვეში ოჯახსინა პირობითად ეგ თან ხოლმე короче კომპანია ხო არ გიხდისო შენ ასლოს უნდა თქვა არა როდის გინაწას აიღე 2 თვის იქით რა თქვა ეხლა არის 30 იანვარი და უნდა აიღო თქვა 30 მარტი მინიმუმ 2 თვე მაინც უნდა აიღო 2020 და რამდენი ხნით გინახო თქვა 4 აპრილს ამოხო ინგლისურს ორაინაზე უბრალოდ ეს რა მოდით ინგლისური მივხვდა რაზე მიდიხარ ტურიზმით ბიზნესით და ასე შემდეგ ბიზნესი ერთად მოგზაურობა ჩაოლებრივი და მოგზაურობა ოჯახთან მიდიხარ ვიღაცას მეგობრებთან მიდიხარ მეგობრები გინდა მოინახო პარ გინდა просто ტურისტი რა ახტები რა I want ინგლისურად უნდა წერას ნახავ ასე მინდა ვნახო მოდონი და აი ბევრი უნდა წერო ეს პარტნიორი ნიშნავს შენი მეუღლე რა ვთქვათ ანა ნიჟარაძე როდის დაიბადა 31 ფებრვარი 1985 მისი მოქალაქეობა საქართველოს შენთან ერთად ცხოვრობს კი შენთან ერთად მოდის ბრიტანეთში ვთქვათ არა ხდება წარმოეწონა თვენოვორი აუ რა ჩავწერე იგით ვიწყარს ესე იგი ვის ინახავ შენ აქ შედის შვილები 18 წლამდე თუ შვილები ყავს კი ყავს ის ადამიანები ვისაც შენ თქვა ფინანსურად ინახავ კი თქვა შვილები ყავს ორი თქვა ერთი ყავს რა ვინ არის შენ შვილი მაგალითად სახელი ნინო კამპანაძე ის დაიბადა 31 მაისი მაისი 2010 შენთან ერთად ცხოვრობს კი მოდი შენთან ერთად ბრიტანეთში არა ყავს სხვა ადამიანები ვისაც შენ
ფინანსურად ინახავ. ეს შეიძლება შობელი იყოს, ცოლი იყოს, მაგრამ არ გვინდა. უფრო ეს შვილები ითვლება 18 წელს. რაც ჩაწერა არის. ესე იგია. შენი მშობლები, მამინ დავიწყე. გიორგი აფანაძე, მათ მამა. სახელი და გვარი. მოდის დაიბადა 15 დეკემბერს 1960. მოქალაქეობა მისი, რაც საქართველოს. აქვს სხვა მოქალაქე, თქვათ, არის კიდე რუსეთის მოქალაქე, კი, დაწერა. ეს. მოდის არა, ის იყო სხვანაირად. მამა გიორგი აფანაძე 15 დეკემბერი 1960. ეს დაბადების თარიღი. სახელი მამის გვარი. მოქალაქეობა, თქვათ, საქართველოს, ჯორჯია და სულ ამ იმას ფლობდაო მოქალაქეობა. ასე რომ არა. თქვათ, რუსეთის მოქალაქეც არის ახლა. რუსეთი. პირობით. შენი ესე იგია ოჯახის წევრი ნებისმიერი ეს ამაში შედის და ანახეთ შენი მეუღლე ხელმოწერილია დედა მამა შვილები და ან ძმა ხომ არ ცხოვრობს ბებია ბაბუა და ისა რა ქვია ბებია ბაბუა და შვილები მათ შორის ცოლის დედმამა ხომ არ ცხოვრობენ ბრიტანეთში ხომ არ ყავს ვინმე ბრიტანეთში ამ ოჯახის წევრებიდან თუ არა აუთითებ არას ჯგუფს მიყვებიო არა თქვა ვინმე მოდის შენთან ერთად არა მოდის და კი ჩაწერე გააკ რამე საცხოვრებელი თქვა შეგიძლია სასტუმრო ჩაწერო აქ ერთად ვისთან ერთად მიდიხარ ასე შემდეგ მიუთითებ არა გადარჩები ჰოტელ დავჩები სასტუმროში ლონდონში რავი ესე ჯობია ბოლო 10 წელი ბრიტანეთში თუ არა რამდენჯერ იყავი ავსტრია, კანადა, ზელანდია, ამერიკა, შვეიცარია და ამ ქვეყნებში და ეს ქვეყნები აი თქვათ პირობითად იყავი პოლონეთში. იყავი პოლონეთში და იყავი თქვათ ხორვატიაში. ორჯერ ხარ ნამყოფი. ეს აქ უთითებ აქ ვიყავი პოლონეთში. ან გაზე იყავი ტურიზმით. რომელ თვეს ჩახვედი თქვათ მაისი 2025 რამდენი ხანი გაჩერდი რამდენი 10 კიდე ხო თქვი რომ ხორვატიაში ამას უთითებ მე ხორვატია მათ ვიზით იყავი ტურიზმით იყავი როდის ჩახვედი თქვათ აგვისტო 2024 რამდენი დღე იყავი 15 ეს ეკითხება რაიმე ქვეყნებში თუ ხარ ნამყოფი ოღონდ ესენიო არ ჩათვალო ბრიტანეთი, ამერიკა, კანადა, ავსტრალია, ზელანდია, ევროპა არ ჩათვალო. თქვათ ახლა რუსეთში იყო, კი, თქვათ მიუთითებ. ეს და მიუთითებ თქვათ რუსეთი. რუსეთი ტურიზმით 15 როდის ჩახვედი 15 დეკემბერი 2024
და როდის წამოხვიდი, როდის დატოვე ეს ქვეყანა. ორი დღე იყავი 17 დეკემბერი 2024. მიტომ ამნიშნავდი, რომ იწეროთ სასწაულს. სხვა ქვეყანაში თუ ყოფილხარ კიდევ. თქვათ არა და ხომ არ ქონია რაიმე ვიზაზე ვარ, თქვათ ამერიკა, კანადა, ბრიტანეთი, ზელანდია, ავსტრალია, რამე ქონდა ისა მაგალითად ვიზაზე უარი ან არ შეგიშვეს ან მოითხოვე იქ თავშესაფარი ან დეპორტი ქონა, უნდა მიუთითო კი. თქვათ ამერიკის ვიზაზე ქონდა უარი და უთითებ yes. და უნდა დააწერო მქონდა უარი ქვეყანა, თქვათ United America United States of America. თქვათ ვიზაზე ქონდა. თუ დეპორტი ქონა ამას უთითებ. თუ თავშესაფარი მოითხოვა ამას უთითებ. თუ საზღვარზე არ შეგეშვეს ამას. თუ გამოგაგდეს ეს თქვათ უარი ქონდა ვიზაზე, ამერიკის ვიზაზე, თქვათ როდის რომელთვის, თქვათ მაისში შეხვედი იქ 2017 წელი თქვათ და დააწერა I was ვიზა ხომ მქონა ამერიკის ვიზაზე უარი. ეს აუცილებლად უნდა იმ დრო ხედავი. რამე სხვა საიმიგრაციო პრობლემა ხო არა. ბრენჩენ რამე არალეგალურად ხარ ყოფილხარ ბრიტანეთში არა. რაღაცა კრიმინალი ხარ ქონია და ან დაკავებული ხარ ყოფილხარ და ასე არა. რაღაც ომთან ხარ ქონია შეხება. არა. ტერორიზმია. ვთქვათ. ბევრი ტერორისტული ორგანიზაციის არა და აქ ექსტრემისტულ ორგანიზაციაში ხარ ყოფილხარ და ექსტრემიზმით ხარ ყოფილხარ არა დაწერ. ეგეთი კითხვები არა. რაზეც უნდა უპასუხო არა. ხარ ყოფილხარ ამ რაღაც ჯარში. Air Force ნაციონალურ ჯარში. დაახტება როდის იყავი, რათა ის ქონდა. აი ეს არის ჯარი ხო? რათაკ უნდა აღწერო, იყავი თქვა ჯარში ან ლეიტენანტი ეს ამ წელს იქ ამ ადგილას და ასე შემდეგ. ესე იგი ეს არის ჯარი, ეს არის ნაციონალური ჯარი, თქვა სახურობდი. პლუს მედია ორგანიზაცია, თქვა ახლა ჟურნალისტი იყავი, ამას უთითებ. და მოსამართლე და მაგისტრანტი და თუ ეგეთი რაღაც ამ ორგანიზაციებში არ ყოფილხარ და სამხედროც არ გაგივლია, თუნდაც ის 1 წლიანი, 2 წლიანი, ნახევარწლიანი. გაიარე ამას უთითებ. თუ არა და უთითებ აი ეს. რაღაცა თუ გინდა დამატებით რამე თქვა, აქ აღწერ სიტუაცია. აი ეს არის სულ ისიანად ის ამიტო მაგრამ მაინტერესებს რაღაც მშობლებზე. ის საინტერესო. ისე და აი მშობლებზე აქ мама არის, აქ დედა უნდა და ნაირა. პატრონია. აი აუცილებლად აიღეთ ეს ასე მონიშნეთ მთლიანად. კოპი გააკეთეთ და Word-ის ფაილში შეინახეთ და მე აი ხა მიყვებით next მივხვდით და იმას ვთქვა. აი ეს გადაიკითხეთ თქვენ თვითონ უნდა ნახოთ რამე თუ არ მოგწონთ აქ არის change და შეცვლით. ყველა დეტალი გადაამოწმეთ და ეს დააკოპირეთ რიან და თქვენ თავს email-ზე გაუგზავნეთ. რომ email-ზე რომ მქონდეთ შენახული. თუ ყველაფერი სწორად არის. Continuous აწვევი ამას უთითებ და save and continue და ხო. აი ნახეთ
პლუს კიდე შეგიძლია ეს დააკოპირო. და შენ email-ს გაუგზავნე, ეს ლინკი გჭირდება. პლუს სრული ეს შეგიძლია გადმოიწერო PDF ფაილი აუცილებლად. მიყვები, ამას აკუთითებ, დააწვევი და ადასტურებ, რომ ვერი კარგად არის. და მიყვები რა ამას და ასრულე ბოლომდე. აი ეგ არის სულ თქვენი ანკეტა.